მეხილეობაში თუ ფერმერს აქვს სურვილი თავისით მოაშენოს ბაღი და ამ დროს უნდა რომ დარწმუნებული იყოს ხილის სიწმინდეში, მაშინ ფერმერი თვითონ ირჩევს ამა თუ იმ ჯიშის თქვათ საკალმე მასალას. Am ჩვენ შემთხვევაში ახლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით აქ გვაქვს gold rush-ი ასეთი ჯიში და გვაქვს ქართული სინაპი. Ამ შემთხვევაში თქვათ ჩვენ თუ ავიღებთ gold rush-ის კვირც უნდა ავიღოთ მცენარეზე, მსხმოიარე მცენარეზე. Რა თქმა უნდა ეს არის აგვისტოს ბოლო რიცხვებისკენ ყველაზე საუკეთესო პერიოდია მყნობის, როდესაც ნაყოფები უკვე რა ქვია ყლორტებზე კვირტები ფოთლის იღლიებში უკვე კარგათა ჩასახული მომწიფებულია კვირტები, ეს ყველა ბევრი მასე შეიძლება კარგად განვითარებულია ლერწი და ჩვენ ვიღებთ დაახლოებით კალმებს, საკალმე მასალას, რასაც ვამყრით. საკალმე მასალა უნდა აიჭრას, დილით უმჯობესია დილის პირობებში და სასწრაფოდ მას უნდა შეეცალოს ფოთლები. ფოთლებ გაცლილი ყლორტები უკვე შეიძლება შევახვიოთ სველ ქსოვილში, ეგრეთ წოდებულ მარლის მსგავს ნაჭერში, ხავსში შეიძლება შევახ, ასეთად დამზადებული კალმები უკვე თქვა დღის პირველ ნახევარში გამზადებული იქნება მყნობისათვის. სამყნობად შემდეგ მივდივართ ბაღში, სადაც თქვა ჩვენ რომელიმე საძირე მცენარე გვაქვს, ჩვენ შემთხვევაში ასე პატარა გაზდილი მცენარე, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია ახლა ჩავატაროთ უშუალოდ მყნობის პროცედურა და მყნობისათვის საძირე თავდაპირველად მომზადებულია, რა თქმა უნდა მოვლილია მასზე წინაპირობა ჩატარებულია ის, რომ კარგად განვითარებული მერქანი აქვს, ჩამოყალიბებულია მერქანი საძირეზე, კანში წვენთა მოძრაობა აქტიურ ფაზაშია უკვე ამავე საძირეზე და კანის ჭილობაში, სადაც ჩვენ უნდა ჩავატაროთ მყნობა და უნდა ჩავსვათ კვირტი, კანი ადვილად უნდა იხსნებოდეს. მე მყნობელები ამას უძახიან, კანის თუ კანი კარგად იხსნება, მაშინ ნამყენი ჩათვალეთ, რომ შესაძლებელია თქვას 100%-იანი გახარების მაჩვენებელი იქნება. თუმცა სახეობებისა და ჯიშების მიხედვით სხვადასხვა სახეობის მცენარეები უფრო ძალიან ადვილად იმყნობა. არის სახეობები, მაგალითად კულკომნებში ბალი ცოტა ძნელად გასახარებელია ფერმერები, რატომაც მას ერიდებიან, მას სპეციალური დრო და პირობები ჭირდება. მყნობა ყოველთვის უნდა შესრულდეს ძალიან ჩქარა, ძალიან ამავე შემთხვევაში დანა რა თქმა უნდა იყოს უჟანგავი მეტალისა და ძალიან კარგად გალესილი, იმიტომ რომ ჭილობას როგორც სწრაფად ჩავატარებთ, ასევე სწრაფადვე უნდა მოხდებოდეს მისი შეხმება. წესებრი ჭრილობა აი მცენარეზე კეთდება აი ასეთ ნაირად, აი ვერტიკალურად ამოუსვამთ დანას და შემდეგ მასზე აი ასე გავაკეთებთ. აქ უკვე დანას აქვს სპეციალური აი ასეთი ზურგზე თითქოს ქუსლი, აი დანის ზურგის ნაწილზე. ეს არის იმისა, რომ ამ ქუსლით კვირტი თუ არ კანი თუ არ გადაიწია, ამის დახმარებით კანი გადავწიოთ. აი ასე დაახლოებით აი ასეთი ნაწილი იქნება, აი ასე გაიშლება, რომ კანი გადავწიოთ. ამას აკეთებ აი ასე. აი ასე. ამის შემდეგ ვიღებთ უკვე კვირტს და კვირტის აჭრა ხდება როგორ. აი რომელი კვირტი ჩვენ გვაინტერესებს, კარგად ჩამოყალიბებული კვირტი, აი კვირტის უკან წვეროთი გვიწირავთ მცენარე, უკანა ნაწილიდან აი ვიწყებთ ასე, დანა ჩვენკე მოძრაობს, თან მოდის წინ და ცოტა მერქნის ნაწილსაც გამოვაყოლებთ და ეს უკვე ამოძრება. აი ასეთ მდგომარეობაში დაჭერილ კვირტს ჩაგვაქვს, ან ყუნწით ვიჭერთ და ჩავსვამთ საძირეში. აი ასე უნდა ჩაისვას საძირეში და კარგად უნდა აი ეს არის უკვე ჩასმული. ამის შემდეგ მას ზედა ნაწილზე რომ კარგად დაჯდეს, ერთმანეთს რომ შეუხორცეთ, აი ასე ჩაჯდა უკვე და უნდა მოხდეს მისი შეხვევა. დაბლიდან ვიწყებთ და ზევით ვამთავრებთ შეხვევას. როდესაც ერთი 10 დღის შემდეგ, ერთი კვირის შემდეგაც მოვალთ და ვნახავთ, რომ ყუნწი ყვითელი მდგომარეობაში და ხელის ცრიეოდენი შეხებით მოცილდება, ეს იმას ნიშნავს, რომ გახარებულია. თუ ყუნწი გამხმარია, ანუ გაშავებულია და მაგრაძის რა ხელის შეხებით არ ცილდება, ეს ნიშნავს, რომ სანამყენემ არ შეუთავსდა საძირეს და გახმა.
anu mașin amas gawa ukmept da mis zemot davizqebt khelakhal mqnobas gavatar chavatarebt zevit gazapkhulze ki rodesa tsakhedan kviti gaigvizebs da tsamova akhali mtsenare sadzires ukve am zeda natsils daakhlobit am sholetshi abas gadavchrit da akhedan gaizdeba ukve chventvis sasurveli mtsenare da sadzires daakhlobit ak gadaichrebas